ფოთის საჭადრაკო კლუბნანაში პირველ ივნისთან დაკავშირებით ბლიც ტურნირი გაიმართა. მასში ფოთის, ზუგდიდისა და სენაკის 50-მდე მოჭადრაკემ მიიღო მონაწილეობა. გამარჯვებული მოთამაშეები ფულადი პრიზებითა და დიპლომებით დაჯილდოვდნენ. დღეს ჩვენ ვატარებთ ბლიც ტურნირს, რომელშიც მონაწილეობს სამეგრელოს და მუშმანეთის რეგიონის 50-მდე მოჭადრაკე. საკმაოდ ძლიერი შემადგენლობაა, თამაშობენ საქართველოს ჩემპიონები, პრიზიორები, ტურნირი ტარდება ფიდეს ეგიდით, ანუ ითვლება საერთაშორისო რეიტინგი, რაც აისახება თითოეული მოჭადრაკის კვალიფიკაციაზე, მათ სარეიტინგო ქულებზე. დაწესებული გვაქვს ფულადი პრიზები, რომელიც გადაესემა პირველ, მეორე, მესამე ადგილზე გასულ მოჭადრაკეებს და მინდა ყველა მათგანს უსურვო წარმატებები. დღეს მე მივიღე მონაწილეობა ფოთის მუნიციპალიტეტის მიერ ჩატარებულ ტურნირში, ბლიც ტურნირში, სადაც ჩატარდა ჯერჯერობით სამი ტურიდან ორი ქულა ავიღე. დღეს იმართება ბავშვთა დაცვის დღისადმი მიძღვნილი ბლიც ტურნირი, ჩატარდა სამი ტური, მაქვს ორი ქულა და ვეცდები, რომ წარმატებით ვესვამს. მე დღეს მივიღე მონაწილეობა ბლიც ტურნირში, ჩატარდა 4 ტური, კიდევ დარჩენილია 7 ტური, 4 ტური და ნავიღე 3 ტურა და შევეცდები, რომ მივაღწიო წარმატებას და გავიდე სამეულში, მაგრამ სულ პირველზე ვერ გავ. ფოთის საჭადრაკო კლუბ ნანაში ივნისის თვეში დაგეგმილია კონკურსი ამოცანების ამოხსნაში. ასევე ივნისის პირველ ნახევარში საჭადრაკო ფესტივალი გაიმართება.